საქართველოს მორაგბეთა 34-ე ეროვნული ჩემპიონატის რეგულარული პირველობა დასრულდა. რუსთავის ხარებმა უმაღლესი ლიგის ბოლო ტურის შეხვედრა არმაზის წინააღმდეგ ჩაატარა და 14-16 იმარჯვა. როგორ წარიმართა თამაში და რა შედეგი დაასრულეს რუსთაველებმა ჩემპიონატი ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. რუსთავის ხარები ახალი სეზონიდან კვლავ უმაღლეს ლიგაში ასპარეზებს. გუნდმა საქართველოს 34-ე ეროვნული ჩემპიონატის ბოლო ტურის მატჩი, რომელიც არმაზის წინააღმდეგ ჩაატარა, უმნიშვნელოვანესი გამარჯვება მოიპოვა. შევარდენის სტადიონზე გამართული თამაში საინტერესო და დაძაბული გამოდგა. ხარებმა ბოლომდე იბრძოლა და საბოლოო შეხვედრა სასურველი ანგარიშით დაამთავრა. მოვიგეთ თამაში და სასიამოვნოდ დაამთავრდა ჩვენთვისაც და ალბათ ბევრი ჩვენ გულშემატკივრისთვისაც. თამაში იყო დაძაბული, დაძაბულ სიტუაციაში კიდე ჩვენ გავიმარჯვეთ და გავიმართლეთ. როც ისეთი გქონდა, რომ მომზადებულიყავით და ამ თამაშისთვის კონცენტრაცია გავუკეთებინა და ამ თამაში ბიჭებმა, რავი, ყველამ დავდეთ ბოლომდე, ვითამაშეთ, რაც სათამაშებელი იყო და ჩვენთვის სასურველი შედეგი დავამთავროთ ეს თამაში. რუსთავის ხარებმა ეროვნული პირველობა საბოლოოდ მერვე ადგილზე დაასრულა. 2013-2014 წლების სეზონზე გუნდმა 18 თამაში ჩაატარა. აქედან 5 შეხვედრაში გამარჯვების მოპოვება შეძლო. 13 მატჩი კი მარცხი განიცადა. ამ ჩემპიონატს მე დაყოფთი ორ ნაწილად. პირველი ნაწილი 2013 წლის შემოდგომა, სადაც ძალიან ძიმე მდგომარეობას ჩავარდით. თითქმის ერთი თამაში მოვიგეთ, სხვა თამაშები წავაგეთ. ჩემპიონატის მეორე ნაწილზე უკვე დაგვეთქვა, რომ 6 თამაშიდან 4 თამაში მოვიგეთ. თან ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ძიმე თამაშები მოვიგეთ. სეზონის დასასრულს ცნობილი გახდა, რომ რუსთავის ხარებს ახალი მთავარი მწვრთნელი ეყოლება. გუნდი პალიკო ჯიმშელაძემ დატოვა. რუსთაველთა უკვე ყოფილი თავკაცი კარიერას თბილისის ჯიქებში გააგრძელებს. უნივერსალი ბეკი საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილი წევრი სამწვრთნელო კარიერის კუთხით განათლების დონის ამაღლებას კიდე უფრო მეტად გეკბავს. დიდი მადლობა მინდა ბიჭოს გადაუხადო აიმ დაპირებულ კითხათ, რომ დამიჯერეს, ჯეროდა ჩემი და მეს მაქსიმალურად ვეცადე, რომ დახმარებოდი და ერთად გავაკეთებინა საქმე. სხვადასხვა ლიცენზიების აღება მინდა ავიღე, მეორე დონის დიპლომი აერბის, მეორე დონის დიპლომი პორტუგალიაში ვიყავი. ამ წელს მინდა შემოდგომაზე კიდე წავიდე უკვე მწვრთნელთა მასწავლებლის უკვე შვიდკაცა რაგბის და აი ამ მიმართულების ძალიან ბევრი გეგმები მაქვს. რუსთავის ხარები ახალი მთავარი მწვრთნელით ვარჯის ივნისის თვიდან დაიწყებს, ვინ ჩაუდგება გუნდს სათავეში ცნობილი უახლოეს დღეებში გახდება.